ხომების მეგობრებო, მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ კვლავ განვაგრძეთ ჩვენი განხილვები shop69.ge-ზე და განვიხილავთ ყველა პროდუქტს, რაც გვაქვს ეტაპობრივად. ეს არის ამ წელს 2017 წელს 18 წელს ვიღებდით, ვინც არ იცის, შეგახსენებთ. კიდე გეტყვით და ვინც იცის, შეგახსენებთ. და დავიწყეთ, ეს არის უკვე მეორე ვიდეო წელს განვაახლეთ და დავიწყებთ. წინა ვიდეო თუ არ გინახავთ, აუცილებლად გაკეთეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ორი პროდუქტი განვიხილეთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ორგაზმისთვის. და ეხლა ძალიან საყვარელი პროდუქტები მინდა განვიხილოთ. გამოკვევით, ასთავარია Instagram-ზეც გამოკვევით, გამოკვევით YouTube-ზე. სხვადასხვა კონტენტი დაიდება იქ და იქ, ასე რომ ორივე აუცილებელია რომ დაサブსკრაიბოთ. ჩვენ საიტზე დაათვალიერეთ პროდუქტები shop-ს. რა მეკითხებით უგებნებათ, მოგწერეთ და ყველაფერზე გიპასუხებთ აბსოლუტურად. აა და დიდი ჯიჯი. ჯიჯი მადლობა ამ სივრცეს, სადაც ვართ. ეს არის Play 69, Lord Kipanitz-ის 7-ში, ჩვენი კაფე ბარი. მოგზანდით და ისიამოვნეთ აი ესეთი რაღაცა მოკლედ სოფლიოში არსებობს და დაგისტორდებათ მან. ეხლა დავითხოთ შემდეგი პროდუქტების განხილვა. ეს არის ულამაზესი. მოწია ეს. მოიწონეს. ხსნის ხმა არის ასტორის, მაგრამ პარკიდან რო ხსნი. მაგრამ ჩვენ მოყვარლები ვერ გახსნიან ამ პარკს ვერასდროს. ანუ მოყვარებთან გავუშვებთ, თქვენთან გამოუშვებთ, იქამდე ხსნით ყველა პროდუქტს. და ვამოწოთ იმას კაბელი, ყველაფერი მუშაობს. კაბელი, წერა, ეს მუშაობს, იტერეი მიხდება თუ არ იმხდება და ასე შემდეგ. აუ რა მაგარია. აიცა. ნახეთ რა ლამაზია. ა ეს არის ძალიან კაი კიდე ვისაც სამსახურში უნდა გატვირთვა, განტვირთვა. მიდი ხარ საზღვარგარეთ და არ გინდათ რომ ამ ხელა რაღაცა ჯაბახანა წაიღოთ, ან ვიღაცამ სახში მშობელმა არ მოგიჩინოთ, ან დამლაგებელმა ან არ ვიცი ვიღაცა მოკლედ. ეს არის შეშუპებული თვალებისთვის. ვაგიძინია. სამასაჟო. ანუ ეს იმიზეს ის პასუხია, როდესაც აღმოაჩენენ თქვენს ჩანტაში ამ პროდუქტს. აუ, რა მაგარია. აუ, ნების ძრავლები წამო. გვაქვს რამდენიმე ფერი. არის შავი, წითელი და შავი ამბისფერი. აა, ამასაც აქვს ვიბრაციის სხვადასხვა ტიპი, ანუ აქ აქტივაკი ესეთი. რომელსაც მოყვება კიდე პლუს ესეთი გასამუხტი კაბელი, USB კაბელი მიხვდება. აი, ესეთი ხუთი აქვს, ძალიან ლამაზი, ხარისხიანი, რაღაცნაირი კარგი მასალაა ეს ხუთი. და ვიბრაციის ტიპი შეიძლება შეიცვალოს ესე დაწკაპებით. დააწკაპებ, სხვანაირად ვიბრირებს. მერე კიდე დავაწკაპებ და კიდე. ეს არ კიდე წყალგამტარი, წყალგამძლე, გამტარი რესური. ახალი ვარ YouTube-ზე და ხარ მეჩხუბოთ. აბაზანებს შეგვიძლია მოიხმაროთ. და გვაქვს ამის ბიუჯეტური ვარიანტი, რომელსაც წყალში ვერ მოიხმართ. ხო, ეს არის ელემენტებზე, მოდი გავხსნით ამასაც. ეს საყვარელია, ნახე როგორ შეფთვა აქ. კი, არა, ძალიან საყვარელია, უბრალოდ ხარისხი. ის არის ამ ხარისხის უცხო არის ამისი, აი არ ვიცი, ხელსაც რო კიდე ეგეთი ხარ რა, ძალიან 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 მაგარია. ძალიან სასიჩუქრად მითუმეტეს ძალიან მაგარია. აი ეს თვითონ არის ძალიან სასიამოვნო შესაძლებელი. ეს არის პლასმასი. ეს არის პლასმასი. ნახე, ამიტომ რბილი არ მომოსილი კონო რაღაც არის, უბრალოდ კაი. აი ბარხატის სილიკონი რაღაცნაირი. ხო, ბარხატის სილიკონი, ძალიან ძალიან კარგი ხარისხია. ეს არის ელემენტებზე. ან ამას არ აქვს ბევრი ვიბრაციის ტიპი, არ არის წყალგამძლე, არის ლამაზი, მაინც ესეთი სხვადასხვა ფერშია, ხო? კი. შავიც ხო? და არის ელემენტებზე. ამის ჩარტვა გამოყვა ხდება, ესე დაატრიალებთ, ანუ აქ დაატრიალებთ. ესე გამოგათვათი. ღირებულებად შესაბამისად, სხვადასხვა ამას ფაქტორად ორჯერ ძვირი ფასი აქვს, ვიდრე ამას. შესაბამისად, ბიუჯეტების მიხედვით გვაქვს ესეთი რაღაცების არჩევანი. ერთი სიტყვით, ძალიან ძალიან კარგი სასაჩუქრე ნივთი არის და მგონია რომ ყველა ქალის ჩანთაში უნდა იყოს აი ეს. აუცილებლად. ტუჩსაცხებსაც მოურჩით, არ დაგავისვლეთ. დაサブსკრაიბე და გამოყევით ხო და გვასაბსკრაიბეთ კომენტარებს კარგი რაღაცეები YouTube-ზე და ცხოვრება მშვენიერია, ნაკლები აგრესია, ნაკლები ნეგატივი, ბევრი სიყვარული და ბევრი სიკეთე. ბევრი ორგაზმი თქვენ.